მალე ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური მუსიკალური სკოლის რეაბილიტაცია დაიწყება. ნიჭიერთა ათწლედი ცნობილ სკოლას დღეს კულტურის მინისტრი ესტუმრა. ნიკა რურუა სკოლის ხელმძღვანელობასა და პედაგოგებს შეხვდა და სკოლის შესახებ მათგან დეტალური ინფორმაცია მოისმინა. ალექსანდრე ჭავჭავაძის 19-ში მდებარე სამუსიკო სკოლაში ამჟამად 650 მოსწავლე სწავლობს. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მუსიკალური სასწავლებელი, საიდანაც მიდიოდა დიდ მუსიკაში, პროფესიულ მუსიკაში, ყველაზე ძლიერი ნაკადი მუსიკოსებისა. სიტუაცია, რომელიც ვნახეთ, ყველა მოლოდინს გადააჭერბა ნეგატიური მიმართულებით და ბუნებრივია ამაზე ყველაფერზე ვიმუშავებთ. რო არა აქაური პედაგოგების თავდადება და ერთგულება საქმისადმი, სკოლისადმი, ალბათ ეს სკოლა არც იარსებებდა. ყველაფერი მოსაგვარებელია, დაწყებული შენობიდან დამთავრებული იმ სტრუქტურით, რაზეც იყო აგებული ეს სკოლა. ეს იყო ერთობლივი სისტემა, შემდგარი სამუსიკო სკოლიდან ზოგადსაგანმანათლებლო სკოლა და სკოლა-ინტერნატი.